მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი ვიდეო გაკვეთილი დაეთმობა ისეთ თემას, როგორიც არის დებიუტების კლასიფიკაცია, ანუ დასაწყისების კლასიფიკაცია, და დღეს ვისწავლით, თუ როგორ უნდა გავარჩიოთ ერთმანეთისგან ღია, ნახევრად ღია და დახურული დასაწყისები. მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ დასაწყისები არსებობს სამი ტიპის, ეს არის ღია, ნახევრად ღია და დახურული დასაწყისები, და მათი გარჩევა ერთმანეთისგან შესაძლებელია პირველი სვლის მეშვეობით. თუ თეთრები თამაშობენ E4-ს, ანუ მეფის პაიკს ორი უჯით, ხოლო შავები პასუხობენ E5-ს, ასეთ დასაწყისს ეწოდება ღია დასაწყისი. დღეს მინდა ამ ტიპის დასაწყისზე ცოტა უფრო ვრცლად ვისაუბროთ, მაგრამ ამას ცოტა მოგვიანებით გავაკეთებთ. რაც შეეხება ნახევრად ღია დასაწყისებს, ნახევრად ღია დასაწყისში თეთრები თამაშობენ E4-ს, ხოლო შავები თამაშობენ ნებისმიერ სვლას E5-ის გარდა. მათ საკმაოდ დიდი არჩევანი აქვს სვლების და თუ ისინი არ გააკეთებენ E5-ს და გააკეთებენ ნებისმიერ სხვა სვლას, მაშინ დაფაზე იქნება ნახევრად ღია დასაწყისი. რაც შეეხება დახურულ დასაწყისებს, ამ ტიპის დებიუტებში, ამ ტიპის დასაწყისებში თეთრები თამაშობენ ნებისმიერ სვლას E4-ის გარდა. ანუ მაგალითად თუ ითამაშებენ D4-ს, C4-ს, ამ ხედარი F3-ს, ან სხვა რამე სვლას E4-ის გარდა, ესეთი დასაწყისი იქნება დახურული. მოდით გარდა იმისა, რომ დებიუტები ერთმანეთისგან პირველი სვლით განსხვავდებიან, უნდა ასევე აღინიშნოს, რომ ეს დებიუტები ერთმანეთისგან შინაარსობრივადაც განსხვავდებიან. აღსანიშნავია, რომ პარტიის დასაწყისში, ანუ დებიუტში, ღია დებიუტებში განსაკუთრებით თამაში თავიდანვე იხსნება. თვითონ სახელწოდებაც მიუთითებს ამაზე, რას ნიშნავს თამაშის გახსნა. იწვება ცენტრალური პაიკები, ანუ ძალიან ბევრი დარტყმა შეტაკება ხდება დაფის შუა გულში და როგორც წესი ცენტრალური პაიკები იწვება, ან ერთ-ერთი მხარე წირავს და ასე შემდეგ, რაც იწვევს ხაზების გახსნას, და აი სწორედ ამიტომ ასეთი ტიპის დებიუტებს ეწოდებათ ღია დასაწყისები. რაც შეეხება ნახევრად ღია დასაწყისებს, აქ უფრო მეტწილად შავებით მობენ დროებით დაფის შუა გულს და შემდეგ ცდილობენ გარკვეული ზეგავლენა აწარმოონ ცენტრს. ხოლო დახურულ დასაწყისებში პირიქით აქ თამაში სახელწოდებიდან გამომდინარე ხვდებით, რომ იხურება, იკეტება და შემდგომში მისი გახსნა ან საერთოდ შეუძლებელია, ან უფრო ძირითადად პარტიის მეორე ნაწილში, ანუ მიტელშპილში, შუა ნაწილში ხდება ხოლმე. მოდით დღეს ასევე მინდა უფრო ცლად ვისაუბროთ დასაწყისებზე, ღია დასაწყისებზე, და მინდა რამოდენიმე მათგანი აგიხსნათ ასევე. პირდაპირ გეტყვით, რომ ღია დასაწყისებში საკმაოდ ხშირია შეწირვები. ზოგადად ღია დასაწყისებს ძალიან დიდი ისტორია აქვთ, რადგანაც ჯერ კიდე მე-16 საუკუნეებში იტალიელი მოჭადრაკეების მიერ ძირითადად იტალიაში ხდებოდა განვითარება ამ პერიოდში ჭადრაკის. ღია თითქმის ყველა პარტია იწყებოდა ღია დასაწყისით და სწორედ ამ დროს შეიქმნა ისეთი დებიუტები, როგორიც არის მაგალითად იტალიური პარტია, ესპანური პარტია, შოტლანდიური პარტია, მეფის გამბიტი, ჩრდილოეთის გამბიტი, ცენტრალური დებიუტი და ბევრი სხვა. მე ახლა ყველას ბუნებრივია არ მოგიყვებით და ამისთვის არც გვეყოფა ერთი და ორი გაკვეთილი, მაგრამ დღეს მინდა რამოდენიმე ძირითად ასპექტზე გავამახვილო ყურადღება. რა უნდა გვახსოვდეს? განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ღია დებიუტებში განვითარების და როკის დროული გაკეთების მომენტი. რადგანაც უკვე ჩვენ ვთქვით, რომ თამაში სწრაფად იხსნება, უნდა გვახსოვდეს, რომ თუ ჩვენ არ გავაკეთებთ დროულად როკს, ის შეიძლება ძლიერი შეტევის ქვეშ მოყვეს. ამიტომ გვახსოვდეს, რომ როკი სწრაფად უნდა გავაკეთოთ, განსაკუთრებით ღია დასაწყისებში. გარდა ამისა, რითი განსხვავდება ღია დასაწყისები სხვა ტიპის დასაწყისებისგან, ეს არის ის, რომ თამაშის გახსნა ხდება სწრაფად და აქ მნიშვნელოვანია არ დაგვაუწყდეს, რომ აი ერთი და იგივე ფიგურით ვეცადოთ არ ვითამაშოთ, რადგანაც ეს იწვევს ჩამორჩენას განვითარებაში და გახსნილი თამაშის დროს მოწინააღმდეგემ შეიძლება ეს ძალიან კარგად გამოიყენოს. ამიტომ ვეცადოთ თავი შევიკავოთ ერთი და იგივე ფიგურით თამაშისგან. ახლა მინდა რამოდენიმე სიტყვით ასევე
დაგელაპარაკოთ. ძირითად ღია დასაწყისებზე ძალიან პოპულარულია ესეთი დებიუტი, როგორც არის მაგალითად იტალიური პარტია, ბავშვებს განსაკუთრებულად უყვართ ეს დებიუტი. ძალიან ბევრ პარტიაში ხდება, თუმცა მაღალ დონეზეც საკმაოდ ხშირი სტუმარია ეს დასაწყისი. E4, E5, აი ამ სლებით იწყება, უკვე ვიცით. მხედარი F3, თეთრები ემუქრებიან შავების პაიკს E5-ზე. შავები პასუხობენ მხედარ C6 და იცავენ E5 პაიკს, როგორც ხედავთ ორივე მხარემ ჯერ ცენტრი დაიკავა, შემდეგ ფიგურები გამოიყვანა. Qc4 და Qc5. აი სწორედ ამ სლებით იწყება იტალიური პარტია. როგორც ხედავთ, როგორც თეთრებმა, ასევე შავებმა განავითარეს ორი ფიგურა. თეთრები უკვე მზად არიან, რომ როკი გააკეთონ. აქ ბევრი სხვადასხვა გაგრძელება აქვს თეთრებს, ეხლა მე აღარ ჩამოყვები, მაგრამ მინდა დაიმახსოვროთ, რომ სწორედ ამ სლებით იწყება იტალიური პარტია. იტალიური პარტია ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უძველესი დასაწყისია, რადგანაც მე უკვე გითხარით, რომ ევროპაში, იტალიაში ხდებოდა ძირითადად ჭადრაკის განვითარება მის საწყის ეტაპებზე და სწორედ აქიდან წამოვიდა სხვადასხვა დებიუტი. მაშასე იტალიური პარტია იწყება სლებით E4, E5, მხედარი F3, მხედარი C6 და C4-ზე Qc5. ასევე მინდა კიდევ ერთი ძალიან ცნობილი დებიუტი გაჩვენოთ. ის იწყება შემდეგი სლებით E4, E5, ისევ და ისევ პირველი საწყისი სლები მეფის პაიკებით, მხედარი F3, მხედარი C6 და Qb5. Qb5 სლით იწყება ასეთი ცნობილი დასაწყისი ესპანური პარტია. ესპანური პარტია, სხვა შეიძლება აქ უნდა დავიმახსოვროთ, ესპანური პარტია ზოგიერთ ევროპულ ქვეყანაში ნახსენებია როგორც რუი ლოპესის დებიუტი. რატომ? იმიტომ რომ რუი ლოპესი იყო ავტორი ამ დასაწყისის და ის იყო ესპანელი, ამიტომ ზოგიერთ ქვეყანაში ამ დებიუტს უწოდებენ ესპანურ პარტიას, ხოლო ზოგიერთ ქვეყანაში უწოდებენ რუი ლოპესის დებიუტს. არ აქვს მნიშვნელობა, ბავშვებო, რა დებიუტი დადგება დაფაზე. იქნება ეს ესპანური პარტია, იქნება ეს იტალიური პარტია თუ სხვა. თავი არის დავიმახსოვროთ, რომ თუ გათამაშდა ღია დასაწყისი, ანუ ღია დებიუტი, რა შეიძლება სწრაფად უნდა ვეცადოთ, გამოიყვანოთ უმეტესობა ფიგურის, გავაკეთოთ სწრაფადვე როკი, იმისათვის რომ მოწინააღმდეგემ ვერ მოახერხოს შეტევის წარმოება და რა შეიძლება სწრაფად ეცადეთ, გადახვიდეთ შეტევას. რატომ? იმიტომ რომ ასეთი ღია დასაწყისების ტიპის სტრუქტურებში ძალიან მნიშვნელოვანია თუ ვინ დაასწრებს შეტევას. ამიტომ სასურველია ეს იყოს თქვენ მოახერხოთ შეტევის წარმატებით დასრულება, ანუ შამათი ჩაუსვათ თქვენს მოწინააღმდეგეს. ამისთვის გაითვალისწინეთ ჩემი რეკომენდაციები ფიგურების განვითარებასთან დაკავშირებით და როკთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა დაიკავოთ ცენტრალური უჯრები. მაშასე დღეს ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ დებიუტები არსებობს, ანუ დასაწყისები არსებობს სამი ტიპის: ღია, ნახევრად ღია და დახურული, და აგრეთვე შედარებით უფრო ვრცლად ვისაუბრეთ ღია დასაწყისებზე და ვთქვით, რომ ღია დასაწყისები, ყველაზე პოპულარული ღია დასაწყისებია ესპანური პარტია და იტალიური პარტია. შესაბამისად ესპანური პარტია რუი ლოპესის დებიუტსაც უწოდებენ ამ დებიუტს, რადგანაც ესპანელმა მოჭადრაკემ რუი ლოპესმა გამოიგონა ის. იტალიური პარტია გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე ძველი დებიუტი და უკვე მოგახსენეთ, რომ ის მე-16, მე-17 საუკუნეებში შეიქმნა, ბუნებრივია, იტალიაში. იმედი მაქვს დაიმახსოვრეთ, თუ რამე კითხვები გაქვთ, სიამოვნებით ამ კითხვებზე გიპასუხებთ. მნიშვნელოვანია, რომ გახსოვდეთ, რითი განსხვავდება დასაწყისები ერთმანეთისგან და მე მინდა გაკვეთილის მიწურულს ერთი დავალება მოგცეთ. სახში, როდესაც დაალაგებთ ფიგურებს, გაითამაშეთ ცვლები და ნახეთ, რა ტიპის დასაწყისი გათამაშდა: ღია, ნახევრად ღია თუ დახურული. ასევე გაიხსენეთ, რამდენი ტიპის დასაწყისი არსებობს. დღეს ამით გემშვიდობებით. ვიმედოვნებ, რომ დღევანდელი ჩვენი ვიდეო გაკვეთილი თქვენთვის საინტერესო იყო და თქვენ დაიმახსოვრეთ ის, რაზეც ვსაუბრობდით. კეთილი სურვილებით, გემშვიდობებით.